Iddo მეც სისხლის სამართლის საქმეა ჩემ წინააღმდეგ პოლიტიკური დევნას ვახორციელებდი თურმე ვიღაც ერთი თავგასიებული ტიპის წინააღმდეგ რომელიც წინამდელში არ არის პოლიტიკური მოღვაწე არ არის არ დაიგრე ეწერა და ნუ მოკლედ ეგ საქმე მაქვს სამწლიანი მუხლია მუხლს არ ცვლიან სულ ვიძახი და აქაც ვიტყვი რომ ანუ გახარია რომ ცემეს მის წინააღმდეგ არ აღიძრა პოლიტიკური დევნით ცემით აღით 126-ი აღძრეს და არა 156-ი ჩემი აღძრეს 156 ანუ გიორგი გახარია არ ყოფილა პოლიტიკოსი და ალიბაბავი პოლიტიკოსი ნუ მოკლედ ორმაგი სტანდარტია ქვეყანა სალიკო ზუსტად მე დავდეს სხვადასხვის ის ფოტო მზია ამაღლობელის სილა ყოფილა თავდასხმა და გუშინ როდესაც პარლამენტთან ჟურნალისტები იყვნენ მზია ამაღლობელის კიდევ ერთხელ სოლიდარობის ნიშნად პოლიციამ რო თმებით ითრია ერთ-ერთი მათგანი ეს თურმე არაფერს არ ნიშნავს იმას არ ეტყინა იმ გოგონას ხო არა ის შეურაცხყოფა არ იყო მოკლედ ჩემ იმას დავასრულებ რომ პროცესი გადადეს დღეს დაგვირეკეს და გვითხრეს რომ მოსამართლე ავათარიო ავად გახდაო და ჯერ გვერ გეტყვით როდის იქნება პროცესიო რა ნუ როგორც წამს ვერ ჩამოყალიბდნენ დამიჭირონ არ დამიჭირონ როდის დამიჭირონ ამუხლით დამიჭირონ სხვა მუხლით დამიჭირონ ამიტომ გადადეს რა სხვათა შორის ეხლა რასაც ამბობთ იმიტომ რომ აი დღევანდელი ფაქტიც როდესაც ეს 8 დაკავებული რომელთაც 4 წლიანი ციხე ემუქრებოდათ და ემუქრებათ იმიტომ რომ საქმე არ არის რა თქმა უნდა დახურული დღეს გირაოთი გამოუშვეს ხო ნუ მეც ჯერ დამიჭირეს მე გირაოთი გამოუშვეს მოკლედ ვერ ჩამოყალიბდნენ მოკლედ ჩემთან დაკავშირებით თუმცა ეს საქმე ჩამოკიდებულია და რა ვიცი ნებისმიერ დროს შეუძლიათ ეს ამბავი ჩემ წინააღმდეგ მოატრიალონ მაგრამ ასეთ რაღაცეებს ეფექტი აქვს როცა გეშინია და როცა არ გეშინია და აი ფეხებზე კიდე ბოდიში გამოთქმისთვის ფეხებზე კიდეა მათი რეპრესიები და აი უბრალოდ არ გეშინია და იცილ ისთვის იბრძვი ხო ეგ ამოვა მათი ძალისხმევა მანამდე მე სულ მინდა იმიტომ რომ უხერხულადაც კი ვგზნობ იმ ადამიანებთან და რაღაც ვალში ვგზნობ თავს იმიტომ რომ მე გამომიშვეს ციხიდან და დანარჩენი 50-51 ადამიანი ციხეში მე მინდა ყველა გავამხნევო პოლიტიკური პატიმარი მხნეობას გისურვებთ აქ არც პროტესტი შეწყვეტილა არც ბრძოლა შეწყვეტილა და არც გავბზარულ ვარ და არც გავტეხილ ვარ და ყველას მხნეობას გისურვებთ და მზია ამაღლობელს კი ვთხოვ რომ შეწყვიტო შიმშილობა ხო იმიტომ რომ ამ ამბავმა მთელ სოფლიოში დაიკუხა თავის გასაკეთებელი გააკეთა მაგრამ უბრალოდ მე თვითონაც ჩემ თავზე ვბრაზდები რომ დილით ვიღვიძებ და რამე ხო არ დაემართა იმ გოგოს ხედავ და მე არაფერი არ შემიძლია შევცვალო და არ ვიცი შემიძლია თუ არა ხმა მივაწვინო არ ვიცი ტელევიზორთან წვდომა აქვს არა აქვს მაგრამ აი ვთხოვდი გულითადად რომ ამ ამბავმა ძალიან იმუშავა თელმა მსოფლიომ გაიგო ეს ამბავი და უბრალოდ არ მინდა რომ იმას ქნას რაღაცა უფრო რთულ რაღაცაში გადავიდეთ. Სვადია, თავად მზია მოუწოდებს მისი სოლიდარობის ნიშნად, ვინც შიმშილობენ და არის ასეთი რამდენიმე ადამიანი, მათაც შეწყვიტონ შიმშილობა, თუმცა არც ერთი მათგანი სამწუხაროდ აი ამ ჩვენს თხოვნას, ვედრებას ყურად არიღებს და ესეც ძალიან გასაგებია. ალიკო, აი მოდი ვისაუბროთ იმაზე, რას აკეთებს, რა ფაზაში ვართ ახლა ჩვენ და რა გველის წინ. ივანიშვილის რეჟიმი რომელიც აი რო ავიღოთ ახლა თბილისი მოლთან აქცია, იქ დაკავებული პირები, რომლებსაც რეალურად არაფერი არ დაუშავებიათ და ეს რეპრესიული დრაკონული კანონები, რომლებიც დღეს უკვე პირველი მოსმენით, პირველი კენჭისყრით მიიღეს დაანონსებული მედიის წინააღმდეგ, ასევე ცენზურა და ასევე შეზღუდვები მედიასთან დაკავშირებით, რა ფაზაა ეს, რას აჩვენებს და როგორ ვიქცევით ამის შემდეგ ჩვენ. აი შენ თქვი რომ ესო შიშზე მეტყველებსო და ასევე დეპუტატების მანდატის შეჩერება სამი კოალიციისთვის გახარია არ არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მათ განცხადებები არ დაუწერიათ, ალბათ ელოდებიან რაღაც ეს ვადა როდის გავა, უბრალოდ მათთან როცა მექნება შესაძლებლობა, მათაც ვკითხავ, ვერ ვხვდები მე ახსნიან. კარგი იქნება მეტი განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენმა კოალიციამ დაუწერეთ განცხადებები. მე მანდატი არც მერგო, მესიაში მე-20 ვიყავ და არ შემხვდა მანდატი ჩვენგან, ჩემი პარტიისგან, პარტია მოქალაქეებისგან, ვინც ერთ-ერთი არის 4 სუბიექტ შორის, რომელიც ძლიერ საქართველოს წარმოადგენს კოალიციას, ქეთოს ჰქონდა, ქეთი თურაზაშვილს მანდატი და რა თქმა უნდა ქეთიმ დაწერა განცხადება და ყველა აბსოლუტურად ყველა ვინც მანდატი მიიღო ძლიერი საქართველოსდან გაგვიუქმდა ეს მანდატები. ნუ ეს ჩვეულებრივი ამბავი ხა ვინც არ დაწერა განცხადება და არ გაუქმდა მათგან მეტი განმარტება რა თქმა უნდა და ახსნა განმარტება არგუმენტები არის ამასთან დაკავშირებით საჭირო. მაგრამ შეხედეთ ეხა ისეთი ვითარებაა რომ აი დღეს განსაკუთრებით სულ დათრგუნულ ხალხს ხედავდი რაღაც ზედმეტად დაძაბულ ხალხს
ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ პირველ რამდენიმე ეტაპზე აბსოლუტურად პირწმინდად მოუგეთ ქართულ ოცნებას. დღემდე ჩვენ ვამარცხებთ ქართულ ოცნებას. წარმოიდგინეთ, ყავს ხელისუფლება წოდებული ძალა, რომელიც ცხვირს ვერ ყოფს თავის ქვეყანაში. რომელიც ვერ მართავს ქვეყანას. არალეგიტიმურობის გარდა გვირაბებით შედიან დაჯე იმაში, რა ქვია, დაბურული ჯიპებით შედიან გვირაბების მეშვეობით პარლამენტში. იქ დაკეტილ სივრცეში გარშემო ჯარით არის გარშემოწყობილი, გამოდიან და მირბიან მარტო სახლებში. ქუჩაში ვერ გამოდიან, რესტორანში ვერ გამოდიან, ღონისძიება ვერ ჩაუტარებიათ საკუთარ ქვეყანაში. ინიციატივა დაკარგული აქვს, მართვა დაკარგული აქვს. ლეგიტიმური არც ერთ ნორმალური ქვეყნის თვალში არ არის. ეხლა მადურო და ვიღაცა ძონძი რო გაღიარებს, მაგი რა თქმა უნდა ძალიან სასაცილოა და მარტო რეგიონის ლიდერები გაღიარებენ, იმიტომ რომ გასაგებია ეს რაღაცა მეზობლური ურთიერთობების გამო. ვერსად ვერ მიდიხარ, დღეში 9-ჯერ ვიღაცის ელჩებს ხვდები დღე-დაღამე ერთ და იგივე ელჩს, იმიტომ რომ ნორმალური თავმოყარი ქვეყანა არც გაღიარებს, არც ხვდება, კი არა და ევროსაბჭოში იმასქნეს რა. და წინ უარესი გელის, რაც მთავარია, იმიტომ რომ სანქციების პაკეტი ვიცით რომ უფრო მკაცრი მზად არის, ბრიტანელები აგერ ამზადებენ ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაშიც ვიცით, ევროკავშირი, სადაც დღეს მოეწყო ევროპარლამენტში მზიას სოლიდარობის აქცია და ევროპარლამენტარების მიერ. ევროპარლამენტა მუდმივად ითხოვენ, რომ აი როგორც ბალტიის პირეთის ქვეყნებმა დაუწესეს სანქცია და ჩეხეთმა და გერმანიამ, ასე ცალკეულმა ქვეყნებმა და ეს გარდაუვალია. მით უმეტეს ალბათ იმ ფონზე, რაც აი ახლა ჩვენ ჩამოვთვალეთ, ხო? შენ თქვი რომ ვერსად ვერ გადიანო და სწორედ მაგიტო იღებენ ამ კანონებს, რომ ვიღაცა მონა არ დაუძახოს, ოლეოლა ის ცნობილი სიმღერა არ იმღერონ აქციაზე. აქცია იქ არ ჩატარდეს ეს, მაგრამ ეს აშინებს, ეს მოქმედებს ხალხზე, აი თქვენზე მოქმედებს. არაფერი არ მოკვდებოდი სიცილ, ჩემო მეგობარმა ძალიან მაგარი სტატუსი დაწერა ზურამ დღეს Facebook-ში. თმენის ვალდებულება რა არის, რომ შეურაცხყოფას რომ მოგაყენებენ და საჯარო პირი ხარ, ხო? უნდა მოითმინო და ანუ თუ თმენის ვალდებულება აღარ ექნებათ, რომ თუ შეგაგინებენ აღარ არის ვალდებული რომ მოითმინოს, აბა ისი თმენის ვალდებულება დაგჭათ ფისი-ფისისო? ნახე და ძალიან მომეცადა სასაცილო სტატუსი. მე მინდა ყველას უთხრა ერთი რა, გიჟი არა ვარ თავს არ ვიმხნევებ, მინდა ყველა გავამხნევ, იმიტომ რომ ამ გვირაბის ბოლოში რო შუქი ჩანს, ამას ხედავ ძალიან მკაფიოდ ამ შუქს და იმიტომ ვამბობ რომ კუთხეში მივამწყდიეთ ესენი, არ არიან ლეგიტიმურები, პარლამენტში არავინ არ შევიდა, მსოფლიოში არავინ არ ცნობს, ყველა ქვეყანამ შეუწყვიტა ამათ ისენი, რა ქვია, დაფინანსება, ფული არ აქვთ რეალურად, ლარის კურსი მირბი სულ არ მიხარია ეს ამბავი, იმიტომ რომ მეც კრედიტი მაქვს კიდე 5 წელი აკიდებული და ყოველდღე ლარის კურსს რო უყურებ, ფერი მინდის, მაგრამ ეს არის აქამდე პირწმინდად მოუგეთ. პარლამენტში არ შევედით, გავიმეორებ, არ ელოდნენ ამ ხელა აქციები რო იქნებოდა და ესეთი ხალხმრავალი და ესეთი ხანგრძლივი, ამას არ ელოდნენ ამისთან ამ ძვინვარებას, ერთადერთი რა დარჩათ, რომ შეიპარონ იმ შენობაში რაღაც აშინელი კანონები მიიღონ და მე აი ეს ვიღაცა რო იგინებიან და იფურთხებიან და ირტყმეინებიან და თავის თავს პოლიციელებს რო ეძახიან, აი იმ ტიპებზე არიან დაყრდნობილები, ჯერჯერობით. მეტი ხო არაფერი არ აქვთ, არა? ჯერჯერობით თუ აი ალეკო. მეტი არაფერი არ აქვთ. ერთადერთი ეხლა ბიძინა ატყუებდა თავის გარემოცვას, რომ ტრამპთან დავალაგებ, მე ვიღაც კეკელა და მარო ქალი ჩამოიყვანეს და ტრამპთან დალაგება ბოლო-ბოლო იმ კეკელა და მაროს იმის იმედად ჰქონდათ რაღაცა უცნაური ქალი რო ჩამოვიდა, ხო, თან რაღაცა სექტანტთან მე ეკლესიებში რო დაატარებდნენ, კაი წმინდანივით სექტანტია ქალი და დაატარებდნენ და რა აღარა ჩუქეს, მაგრამ სხვა ამბავია. ერთადერთი ეხა ესენი კიდე ბიძინა რითიც აგულიანებს თავის იმას, რომ არის ტრამპის ადმინისტრაციისგან რომ კაფიო სიგნალი არ წამოსულა ჯერჯერობით. აი ამაზე მოდიდგულდნენ და გონიათ რომ ეხა ის კიმბერლი რო და ვიღაცა ტაკიმას ხარები რაღაც მოუგვარებ. იქიდან როგორც კი კაფიო სიგნალი წამოა და ახალი პაკეტი წამოა ამ სანქციების და ახალი აი მე ეს რეალობა აბსოლუტურ მე იპონზე დავდებთ. ეხლა რამდენიმე ვაზარი მქონდა, მაგრამ ჩვენ მქონდა არაფერი არ წაგვიგია ამ ბრძოლაში. არაფერი ჯერჯერობით არავინ არ შეშინებულა და მთავარი ხა ამ სანქცია კანონს იღებენ იმ კანონს. ამ კანონებს ფასი აქვს, როცა გეშინია, რეპრესიებს აქვს. რეპრესიებს იარაღი არის შიში უნდა დანერგონ, უნდა გატეხონ ეს და თუ არ მეშინია მიზანი ეს ხო, მიზანი ეს აქვს, მაგრამ თავის თავს არავის არ ეშინია. მე რა პოლიტიკოსი რა ამენიცავს, მაგრამ აი რიგით მოქალაქეს ადამიანს, რომელიც დგას ქუჩაში და ამდენი დღის განმავლობაში და რომელსაც ეუბნებიან, რომ იცი რა, აი ეხლა მე დაგიწესებ სად დადგე, არ დადგე, რა თქვა, რა დაიძახო, არ დაიძახო და თუ
ამ ზღვარს გადახვალ, ამისთვის არის ან დიდი ჯარიმა, ან ციხე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმოქმედებს და რა უნდა გაკეთდეს? აი, მაშინ მითხარი შემდეგი ფაზაც რა უნდა? მოხერხებული კრეატიული ხალხი ვართ, რომლებმაც ვიცით კანონს გვერდი როგორ აუაროთ. სამწუხაროდ ასე ხო, დედამიწაზე ერთ-ერთი ერივათ, რომელმაც შოტჩიკი გავაჩერეთ, ხო, ელექტრომრიცხველი გავაჩერეთ, რაღაც ხურდასტენიდი შიგნით თუ რაღაც, ხო, ისეთი ეს უნარები რო გავუშვათ ხოლმე რაღაცა ფიზიკის ცოდნა ცოტა მივაშველოთ და კიდე რას ხო, რაღაცა გენიალურ რაღაცებს შევქვრით. ეგ დროც მოვა, ამათ რო გავყრით და ნორმალურ საუბრობას მოვიყვანთ. არა, ერთი რაც შეეხება რიგიც არ არის, მეც რიგითი მოქალაქე ვარ, არც მე არ ვარ არაფრისგან დაცული, 4 თვეში ორჯერ მომტეხეს, სხვადასხვა ნეკნი და თან დაგიჭირეს. და ამიჭირეს, კიდე როდის დამიჭერენ. არა, მე არც იმუნიტეტი მიცავს, არაფერი იმუნიტეტი რომ მიცავ და ყველაზე მეტად მაშინ ცემეს. იცი რა, არანაირი პრობლემა არა მაქვს რა. არანაირი პრობლემა. ციხეც ვნახე რა იყო. ცემატყეპაც ვნახე. ზეწოლებიც ვნახე, ფსიქოლოგიურიც, ფიზიკური. არა, იცი რა, მე ვიცი რომ ერთხელ დავიბადე, ერთხელ მოვკვდები. ქართულად დავიბადე, ქართულად მოვკვდები. კაცად დავიბადე, კაცად მოვკვდები. ამათგან განსხვავებით. და იქ ნიღაბს არ ვიკეთება ფორმას და ისე არ ვიქცევ. არ მეშინია. ციხეც ვნახე, ნუ გარედან უფრო საშიშია ვიდრე სინამდვილეში. უარეს ციხე შეიძლება წამიყვანონ, ცოტა რბილ ციხეში ვეღარ. არც მაგის პრობლემა მაქვს. არა მაქვს პრობლემა, არ მეშინია. და ეგ არის რაც ამათ აგიშებთ, რომ გონიათ, რომ ფულს ვიღებთ. მართლა გეუბნები პოლიციაში მეკითხებოდა რამდენს გირიგებენო. მე უთხარი ძალიან ბევრს, მაგარ მაყუց გვაძლევენ მეთქი. ერთი დაავარ და მე გამიყვანა, რამდენს გაძლევენ. მე უთხარი, არ ვიცი, ზუსტად პეში გვიყრიან მეთქი რა, საღამო 100 ლარი ანებოდა ქალებს რო ეძახდნენ. გონიათ, რომ 100 ლარს არ იგებენ. მართლა არიან, ქალებს განსაკუთრებულად ეკცევიან ბოლო დროს. არა, ესენი საერთოდ ამათ ყველაფერი ეზიზღებათ, როგორც მე ვინც დამაკავა ბოლოს 2 დეკემბერს და მანქანაში რომ მირტყავდნენ, ერთ-ერთ ვიც უთხარი რა, მე ნიღაბი მოიხსნა ეგ სამართლოში რო აგვიყვანა. მე უთხარი დავიმარტო ხელი, მე და იქ დავრჩით რაღაცნაირად და მე უთხარი ბიჭო, ახალგაზრდა კაცი ხარ, ბიოგრაფიას რანაირად იზიანებ. შენ გონია ამაზე არ მოგეკითხება მეთქი. შენ გონია სულ ესე იქნება მეთქი. ბიჭო, შენ კი არა მხედრიონს და იმას მოუგრიხეთ კისერი, მეთქი და ისეთ ხალხს მოუგრიხეთ კისერი და რა ვიცი, შენ ვინ ახარ ბიჭო, მეთქი ვინ ახარ? ვანო მერაბიშვილი ის და 7 წელი მეთქი ციხეში და ახლა ვინ ახარ, ვის დაკარგვი ხარ მეთქი. არ ვიზიანებ, იქ კი დაერხა, მეთქი დაფიქრდი ბიჭო, სანამ რამეს გააკეთებ. თუ ეგ ნიღაბი დაგიცავს, მეთქი თუ რა დაგიცავს. არ ფიქრობენ ამაზე, გონიათ რომ აი ხა ხარება მუთხრა რომ მიდი გალახე და თავი კაცები გონიათ. თან ბიჭო ქალებს აგინებენ, აფურთხებენ, როგორ იქცევიან და მე დადგებიან რაღაცის ადღიგძელოს დალევენ, რა ქართველობის და მანდილოსნის და კაცობის. მაგრამ ის არის რა ქვია. უნდა ვიბრძოლოთ, ფეხი არ უნდა მივუწოდოთ. ძალადობრივი მეთოდებით, რეპრესიული კანონებით. უნდა ვიბრძოლოთ, ქუჩაში ვიდგეთ. უნდა ფეხი არ მოუწოდოთ. დარტყმის ქვეშ. ეხლა რა უნდა იყოს ჩვენგან საპასუხო რეაქცია, საპასუხო ნაბიჯები. შევხედოთ რეალურად. მე მინდა პოლიტიკოსებზეც აუცილებლად კითხო, რასაც ყველა პოლიტიკოს ვეკითხები და აღარ შეგაწყვეტინებ და შემდეგ ისაუბრე, რომ აი პოლიტიკური პროცესი, რომელზეც ხშირად აპელირებს საზოგადოება, შენ როგორ ხედავ? თუ ეს თავისთავად არის პოლიტიკური პროცესი, რაც პოლიტიკური პროცესი, ამ პროცესს ჩამორჩება. ეხლა თავისთავად ყველაფერი პოლიტიკური პროცესი ხარ. პოლიტიკოსები რახან რაღაცას იძახიან და აკეთებენ, ის არ არის პოლიტიკა. პოლიტიკა ყველაფერი რა ჩვენ გარშემო ხდება და ეს ყოველთვის გული მერევა იმაზე, რომ პოლიტიკოსებმა აკეთონ, პოლიტიკა რა შენი საქმე, პოლიტიკა არის ნებისმიერი მოქალაქის საქმე. ის რა ჩვენ თავს ხდება. ბინაში, სადარბაზოში, ეზოში, უბანში, ქუჩაში, ყველას ეხება, იმიტომ რომ ნებისმიერ რამ არის პოლიტიკა. არის ჯანდაცვის პოლიტიკა, სოფლის მეურნეობის, ყველაფერი პოლიტიკა. ეს რაღაც საბჭოთა ის მოგზდებს, რომ ავითომ რაღაც სპორტსმენები არ ჩაირიონ პოლიტიკაში და ყველაზე ცალტვინა სპორტსმენები ვინც ყავთ, ისინი ჩარიეს პოლიტიკაში. ანუ ჩვენთვის არ შეიძლება სისულელი ამოვიგდოთ თავიდან პოლიტიკაში და ზოგი ძალიან მეცინება ხოლმე. ვიღაცა გამოივლის ვიღაცა ჩანჩურა მოდის რაღაცას კითხავ მე ძმაო პოლიტიკაში არ ვერი. ო ბებია შენისაბრო ჩაირიო ეხა კრამიტები არ დაამტრიო რა ეხა ის მოდიხარ რა ქვია ნიკო ნიკოლაძე და უინსტონ ჩერჩილი. შენ ცხოვრებაში ერევა, ნებისმიერი მოქალაქის ცხოვრებაში ერევა პოლიტიკა. თუ ამად გაუვად და ის დიქტატურა დამყარდა, რაც დამყარდება, აბსოლუტურად ყველა შეეხება. თუ არ გაუვათ, ესეც პოლიტიკა იქნება და სხვაგვარი ნებისმიერი რამ არის პოლიტიკა. ჩვენი ცხოვრება პოლიტიკა. შესაძლოა არ გაუვათ ჩვენი პროტესტით, არ ელოდნენ აქამდე, მინდა ყველას უთხრა. ვიცი, დაღლილები ვართ, ვიცი, კანცი გაგვძრავ, ვიცი, ნერვებზე ვართ, ვიცი, ძალიან გვაღიზიანებს ამათ ნებისმიერი ნაბიჯი, მაგრამ ობიექტურად შევხედოთ, აი ხო იცი ზუმით უნდა ავიდეთ. ცოტა მაღლა და პროცესს დავხედოთ. კუთხეში ყავს მიმწყდეული ესენი. 2 კი არა 3 თვეა პროცესი მართვა აქვს დაკარგული. უცხოეთში წავლენ, გაილახებიან, საქართველოში სადმე თავს გამოყოფენ, გაიტყეპებიან, ერთადერთი აბა მიგვიქციონ ეს ვიღაცა
ვიღაცა ისინი რა ქვია, უზდელი რაღაცა სადისტი ტიპები პოლიციელებს დაუძახ. ხო, რაღაცა ისინი რა ქვია, სადისტი კრიმინალური აზროვნების ტიპები, რომელსაც პოლიციასთან არის შეხება არ აქვს, გარდა იმისა, რომ უბრალოდ ფორმები ჩამოაცვეს ეხლა ამ ტიპებს. შესაბამისად, მეც ვერაფერს ვერ აკეთებთ. ქვეყნის ხელისუფლება ქვია და ქვეყანას ვერ მართავენ. შენობაში შეძრებიან გვირაბით, გამოძრებიან გვირაბით. შევიდე საბა რომელიმე ისე რა ქვია, ჩვეულებრივად ფეხით. ან ფეხითი არონ. თავისივე წიაღში შექმნეს რაღაც ოპოზიციონერობანაც დაიწყეს. ნუ აი სასაცილოა. სუდი არ ჩემი მოგვარი ბიჭი გაერია, მაგ მარაკაში, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. ხო და ისეთი ამბავი არის, რა ქვია. აქამდე ვიგებთ. აქამდე ბეჭებზე ყო დაიპონებული არ აქვს, მაგრამ დადებული ყავს ბეჭებზე და მთელი მსოფლიო ნორმალური მსოფლიო გვეხმარება ხო, აბა წარმოიდგენდით, ეხლა ამ ხელას ბიძინა ივანიშვილს სანქცია დააწესეს. ლაითი სანქცია, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერ დასკვნა ვერ გამოიტანა და იმაშვება, რა ქვია. მაინც უსტები გონიათ ამერიკა. ამერიკიდან წამო ძალიან კაფეო სიგნალი, ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ თავარი სიგნალი, აი არც ამერიკიდან წამოა სიგნალი, არსაიდან სიგნალი, აქ თუ არ იქნა ის, რაც ხდება ხოლმე ყოველდღე. აგერ მანიში აქცია იყო იმ დღეს დუშეთში მსვლელობა იყო, ბათუმში აქციებია, გურა ხო მაგარი ხალხი ვარ. ეს უნდა გავაგრძელოთ. ესენი არიან ნერვებზე, ესენი არიან კუთხეში, ესენი არიან დამარცხებულები და დამარცხებული ვირთხა იკბინება და იმ კანონებს იღებენ რა. მოვიფიქრებთ როგორ არ დავემორჩილოთ იმ კანონებს. ჯერ არ მოგიფიქრებიათ. მიღაბის კანონი მიიღეს, გავიკეთებ ყაბალახს. არა გავიკეთებ პირბადეს ვიტყვი მაცემინებს და რაღაცა. მოხერხებული ხალხი ვართ ამ სიტუაციიდან გამოძრებით, რაც შეეხება პოლიტიკოსებს, ხო? რა თქმა უნდა ჩვენ დაკარგულები ვართ. ძირითადი პოლიტიკური პროცესი ისე მიდის, რომ პოლიტიკოსები მიუძდევთ უკან იმას, რა ჩამორჩენილი ჯარისკაცებით მიყვებით. ჯერჯერობით ეს მოცემულობა. მაგრამ ისი როგორ არის, ეს პოლიტიკოსობას ისეთი რაღაცა, ის კი არა რომ ფორმა ჩავიცვი და აღარ გავიხდი ამ პოლიტიკოს. შეიძლება ისეთი ყოჩაღი ხალხი არის იმ რუსთაველზე, ისეთი აქტივისტები გამოჩნდნენ, რომ მიიღებენ უფრო მეთხმას, თავარი არჩევნები ჩათარდეს პატიოსნად. მიიღებენ მეთხმას გააღწევენ იქით და აქტოვებენ იმაში, რა ქვია, სათადარიგო სკამზე. იცი რა, არც მაგის პრობლემა არ მაქვს. ნეტა ნორმალური ხალხი იყოს, სულ ეს არის ჩემი ოცნება, რომ პოლიტიკა სინამდვილეში არის ყველაზე კეთილშობილური საქმე, ყველაზე საპასუხისმგებლო საქმე. ეს არის ქვეყნის სამსახური. ვინ იყო, აბაჩა, ჩვენთან მოხდა. წარმოიდგინე, პანთეონსაც კი საბჭოთა კავშირში ისე მოახდინეს დემონიზირება ამ სიტყვის პოლიტიკა რომ შენ რა იყო მთავარი რომ მოქალაქე არ ჩარეულიყავი პოლიტიკაში მოქალაქე არ ყოფილიყავი პასუხისმგებელი პოლიტიკაზე იმდენად რომ პანთეონებსაც კი ერქვა მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა რატო იქ სხვა ხალხი არ იყო პოლიტიკოსი სახელმწიფო ნიკო ნიკოლაძე არ იყო პოლიტიკოსი ილია ჭავჭავაძე არ იყო პოლიტიკოსი დიმიტრი ყიფიანი ქალაქის მერი არ იყო და ასე შემდეგ შესაბამისად ყველაზე საპასუხისმგებლო საქმე ვერ ბოთეები ვარ ჩვენ გავწევენ კაცო და მოვლენ იმისთან ახალგაზრდები მოდიან ისე ლაპარაკობენ ისე აზროვნებენ ისეთ სახელმწიფოებრივად მოაზროვნებენ პატარა 18 წლის ბავშვები. შექმნიან რაღაც პოლიტიკურ ჯგუფებს, მიიღებენ ხმებს და გაგვწევენ ჩვენ რაღაცა ცოტა გაბღენძილები რო ვარ და თავი კიტრები გონია, გაგვწევენ ამ ჩვენი რაღაცა იმასავით, რა ქვია, შუშა კიტრებს გაგვწევენ გვერდზე და უფრო მაგრები და უფრო გულიანები იქნებიან. თავარი ესენი დავამარცხოთ, თავარია საარჩევნო გარემო შექმნათ, თავარია ინსტიტუციები ავაშენოთ, მაგრამ ეხლა აი ამ დრაკონებთან ჭიდილში ვართ. აქამდე ვიგებთ, მინდა ყველა გავამხნევო, კიდევ ერთხელ ამბობ, გიჟი არა ვარ, გადარეული არ ვარ, მაქსიმალურად ვცდილობ ობიექტურად შევხედო, აქედანაც შევხედო, იქიდანაც შევხედო, უცხოელების თვალითაც. აქამდე პირც მინდათ ვიგებთ. უნდა ნერვები დავიმშვიდოთ, არ უნდა ამათ უნდათ რომ შეგვაშინო. რომ აინახე რა კანონს მივიღო, მიიღეთ კანონი, კაცო, ერთმანეთისთვის მიიღეთ ის კანონები. ცხვირი ვერ გამოგიყვიათ, ბიჭო, რა კანონი უნდა მიიღოთ, რესტორანში ვერ წასულან იმის გარეშე, რა ქვია, მე დავდივარ ფეხით. მე დავდივარ მეტროთი. ხანდახან ვიღაცა შემომაგინებს, ხანდახან იმაში რა ქვია, შემომლანძღავს, მაგრამ 1000 ჯერ და 10000 ჯერ მეტი მხარდამჭერა მაქვს. აგერ გეუბნებით, რომ დავდივარ ფეხით, დავდივარ მე. თქვენ იმაში ოფისში მიუხედავად იმისა, რომ გადასაკარგავშია, არაერთხელ მოვსულა მეტროთი. ჩვენივრად ლამაზად. ვეკამათებიან კიდევაც, მეჩხუბებიან კიდევაც, მაქებენ და გულშიც მიკრავენ. გამოვიდეს, აბა რომელიმე მათგანი. გამოდით, აბა ერთი დინარაძემ რო თქვა იდეისთვის უნდა გამო ჯიგარო, აბა გამოდი, გინდა იდეისთვის იარე და გინდა ისე იარე, ხო? შენა, თქვენ ახარ ბიჭო ხელისუფლება. თქვენ ახარ დაცვები დაყვება, ჯარი დაყვებათ, ქალაქში ვერ გამოსულ ხართ და ქვეყანაში ვერ გამოსულ ხართ, ხო? თქვენ ახარ ხელისუფლება. ვერც უცხოეთში. ხო, ვერც უცხოეთში ხო მით უმეტეს. ამას ემსახურება ის კანონები. ასე რომ ხნედ ვიყავთ შეუპოვროდ, ვიყოთ თავარი არ შეგვეშინდეს, კაცო, არ უნდა რა უნდა შეგვეშინდეს, შეშინებულებს ვინ გავანან კი ხედავთ, არა აქეთ-იქით აწესებენ თვალებს პარლამენტში რო დგანან, მაშინაც ეშინიათ ვიღაცა მარ წაგვითაკუნოსო და არა, ამათ დავამარცხებთ, უბრალოდ ძიმედ რო გველის, გზის დიდი ნაწილი გავლილი გვაქვს, რაღაც ერთი კარგად უნდა ჩავისუნთქო და ეხა არის გამძლეობაზე რა, აი ვისაც სპეცრაცია ეგეთი რაღაცა, ჯერ ფიზიკურ და ქანს გაგადრობენ შესარჩევ ეტაპზე. რომ ყველას კანცი კონდეს გამძვრალი და მე არჩევენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც თავის თავში ფსიქოლოგიურ ძალას მოძებნის,
ფიზიკური ძალა რო არავის არ აქვს, რომ აი მეორეს უნდა გაიხსნას და აი როგორც აი ეს ოკუპანტები ჩერეზ ნიმაგუს რო ვინც მოახერხებს ფსიქოლოგიურად თავის თავში ძალების მოკრებას ის აყავთ ხოლმე და იმას არჩევენ. აი ესეთი ამბავია. ამათ უნდა ვაჯობოთ და ვაჯობებთ დარწმუნებული.